ლეიკემიითა და სოლიდური სიმსივნეებით დაავადებული ბავშვების გადასარჩენად თბილისში გამართულ აქციას ახალციხელი ჟურნალისტებით შეუერთდნენ. ტრანსპარანტებით მთავრობამ გამოფხიზლდი, მირზას ვჭირდებით. ერთი ჯიპით ნაკლები მთავრობა ჟურნალისტებმა სამხარეო ადმინისტრაციის შენობასთან აქცია გამართეს. ადამიანები, რომლებიც დღევანდელ აქციაზე გამოვიდნენ, ახსენებენ მთავრობას იმის შესახებ, რომ დაეხმარონ ლეიკემიით და სიმსივნით დაავადებულ ბავშვებს. დღეს ჩვენ ახალციხეში ჟურნალისტები გამოვედით სწორედ ამის შესახსენებლად. მოსახლეობის ყურადღების მისაქცევად მოგვიანებით ჟურნალისტებმა სამხარეო ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიიდან ქალაქის ცენტრალურ პარკში გადაინაცვლეს. ახალციხელის ჟურნალისტებიც ვერთდებით დღეს გამართულ აქციას, რომელიც იმართება ქვეყნის ყველა დიდ ქალაქში და ჩვენი მიზანია მთავრობას შევახსენოთ მათი პასუხისმგებლობა, რომ მათ იზრუნონ ბავშვების ჯანმრთელობაზე, შეიქმნეს ფონდი, რათა არ მივიდეთ მწვავე შედეგებამდე, რაც დღეისათვის ჩადაცვის სფეროშია საქართველოში და თითოეული ლარი არ ჭირდებოდეს ბავშვების სიცოცხლის გადასარჩენას და მთავრობა დროულად გამოფხიზლდეს. ახალციხეში გამართულ ჟურნალისტების აქციას სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციის პრესსამსახურის ხელმძღვანელიც შეუერთდა.